მოგესალმებით, დღეს დიდი კეთილმსახური მეფის თამარის ხსენება გახლავთ. ყველა მანდილოსანს, ყველა საქართველოში მცხოვრებ მართლმადიდებელ ქრისტიანს მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ დედების დღე 3 მარტს აღინიშნება და ქალბატონების დღე 8 მარტს. მე ვფიქრობ, ყვედ 8 ეკლესიამ შეახსენოს ხელისუფლებას, რომ დედების დღე და საერთოდ მანდილოსნების დღე იყოს რომელიმე ქართველი წმინდა დედის, მეფის ან დედოფალის ხსენება და საერთოდ მამაკაცებო გვახსოვდეს, რომ ჩვენი ქვეყნის აღმავლობა, ჩვენი ოჯახების კეთილდღეობა, ჩვენი მომავალი დამოკიდებულია იმაზე, თუ ჩვენი ქალბატონები როგორ მდგომარეობაში არიან ჩვენს ოჯახებში, არიან თუ არა ისინი ბედნიერები და არიან თუ არა ისინი დედები. მე ვფიქრობ, რომ ყველა მამაკაცს უფიქრია ამაზე და დღევანდელ დღეს მაინც განსაკუთრებით უნდა დაფიქრდეს. მხოლოდ იმას შევახსენებთ ჩვენს მეუღლეებს, რომ დედაკაცს, მანუ ცოლს კი უნდა ეშინოდეს ქმრისა. ხშირად არის ხოლმე, რომ მამაკაცები ესე ამაყად შეახსენებენ წმინდა წერილის ამ მუხლს, რომ დედაკაცს უნდა ეშინოდეს მამაკაცის, უпростоრად ცოლს უნდა ეშინოდეს ქმრის. მაგრამ თუ შენ კარგი მოსიყვარულე მეუღლე იქნები, აღარ დაჭირდება ცოლს ქმრის შიში, ისედაც შემოგხედავს თვალებში, ისედაც ერთგული, თავდაბალი და მოსიყვარულე იქნება. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ დღეს და არა მარტო დღევანდელ დღეს, თითქმის ყოველ დღე ჩვენს ოჯახებში, ჩვენს მეუღლეებს უნდა განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ. ჩვენი ქვეყნის მომავალი, აღმავლობა, სიხარული და წარმატება დამოკიდებულია იმაზე, რა მდგომარეობაში იქნებიან საქართველოში მცხოვრები მანდილოსნები. რამდენად იქნებიან ისინი ბედნიერები ოჯახებში მეუღლეებთან ერთად, რამდენად იქნებიან ისინი მრავალშვილიანები და რამდენად იქნებიან ისინი სიყვარულით აღსავსე. ძალიან ბევრ ოჯახში სამწუხაროდ ქალბატონები არ არიან შესაბამის მდგომარეობაში და თუ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ მამაკაცებო, ჩვენ თავად ვიყოთ ბედნიერები, აი ამ დღეებში მაინც, როდესაც არის თამარობა, როდესაც არის ნინოობა, როდესაც არის ეკატერინობა და უამრავი სხვა მანდილოსანი წმინდანის ხსენების დღე, განსაკუთრებული ყურადღება მივაპყროთ ჩვენს მეუღლეებს. ჩვენს ეკლესიას იმდენი წმინდა მანდილოსანი ყავს, ასე თქვა, მოწამე, რომ ამდენი წმინდა მამაკაცი არ ყავს სხვა ეკლესიებს და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ოდითგანვე ქონდა შეგნებული პასუხისგებლობა, რომ ცხოვრობ იმ ქვეყანაში, რომელი ქვეყანაც არის ღვთისმშობლის წილხვედრი. იმ ქვეყანაში, რომელ ქვეყანაშიც მოციქულთა შემდეგ, ანდრიას, სიმონის და მატათა შემდეგ იქადაგა დედა ნინო, იმ ქვეყანაში, სადაც მეფე, ერთადერთი ქვეყანაა საქართველო, რომ მეფე თუ აღიარებთ ჩვენ ქალბატონს და ყველაზე დიდი მეფე და ყველაზე ძლიერი მეფე მოგესწენება და ყველაზე კარგ მდგომარეობაში თამარის დროს გახლავთ საქართველო, რა თქმა უნდა დავით აღმაშენებელის განუზომელი ღვაწლის შემდეგ და ქვეყანაში, სადაც გაფრწყინდა დედოფალი ქეთევანი. აი ამ ქვეყანაში განსაკუთრებულ პატივში უნდა იყვნენ მანდილოსნები და ერთხელ და სამუდამოდ აღარ იყოს ქალის დაკნინება. ერთხელ და სამუდამოდ მხოლოდ მაშინ გვახსენდება ჩვენი მეუღლე, როდესაც გვყავს სტუმრები და როდესაც ჩვენ ვამაყობთ სუფრაზე ჩვენს მეგობრებთან, რომ აი ესეთი მეუღლე მყავს და ისეთი მეუღლე მყავს. აგაგეწერეთელი ბრძანებს, რომ დღესო ჩვენო ცოლები აღარ აყვავსო, ჩვენ ყავს ჟენებიო. ჩვენი ცოლი, ცვალი არის ძველი სანკრისტული, ძველ ინდურ ენაზე ნიშნავს პიროვნებას, ვისაც შეუძლია, რომ შენ გარკვეულ ღვაწლში ჩაგენაცვლოს. ადრე მოგესწენებათ, რომ მამაკაცები ხშირად იყვნენ გასულები ოჯახებიდან და თუ ოჯახში მოვიდოდა სტუმარი, მეუღლე ჩაენაცვლებოდა თავის მეუღლეს.
ასე რომ დღესო ჩვენო ცოლები აღარ აყვავსო და ჟენებიღა შემოგჩნენო და ჟენა კი არის ადამიანი, რომელსაც მარტო შობადობა შეუძლიაო. ძალიან დამაფიქრებელია დიდი გოსანის პოეტის ეს სიტყვები და ჩვენ მეუღლეებს მარტო შობადობის ფუნქცია კი არ უნდა მივანიჭოთ და მარტო დიასახლისობით, არამედ ისინი არიან ჩვენი სინდისი და ჩვენი ნამუსი. ქართველმა კაცმა ოდითგანვე იცოდა მეუღლის, დედის, დის პატივისცემა, მაგრამ თანამედროვე რეალობაში სამწუხაროდ ეს შეიძლება ითქვას ასე აღარ არის, შეიძლება ეს ყველას არ ეხება, მაგრამ თქვენ ნახეთ, რამდენი მეუღლე არის დაკავებული დღეს საპყრობილეში, იმიტომ რომ უდიერად ექცეოდა თავის მეუღლეს. ნუ ვიქნებით თავმოტყუებულები და როცა არის ასეთი წმინდა დღეები, მაშინ განსაკუთრებით დავფიქრდეთ, კაცებო, რომ ჩვენ დედებს შეიძლება საკადრის პატივს არ მივაგებთ, ჩვენს დებს, ჩვენს მეუღლებს, ჩვენ შვილებს და თუ გვინდა, რომ ჩვენი ქვეყანა დაადგეს ერთხელ და სამუდამოდ აღმავლობის გზას, ქალი უნდა იყოს დაფასებული. და არ უნდა ველოდებოდეთ ეხლა სიყვარულის დღეს, არ უნდა ველოდებოდეთ რაღაც ბუნდოვან 3 მარტს და 8 მარტს, რომელიც ვიღაც კლარა ცეტკინმა და როზა ლუქსემბურგმა თავს მოახვიეს მთელ მსოფლიოს და ქალთა დღე დანიშნეს, ეს არის მასონურ რევოლუციური რაღაცა ბუნდოვანი დღე და ებრაული დღესასწაული ესთერობა, ასე ვთქვათ, შემოიტანეს მთელ მსოფლიოში. ესთერი კი ბატონო იყო ბიბლიური პერსონაჟი, გმირი ქალბატონი, მაგრამ ჩვენი გმირები საკმარისად გვყავს. ჩვენი მეფეები, ქალწულმოწამეები, გმირი დედები და გმირი ქალბატონები საკმარისად გვყავს, რომ უცხო დღესასწაულები არ დავნერგოთ და ჩვენს ოჯახებში იყოს ქალის როლი აღმატებული და ამაღლებული. თუ ოჯახში ქალი არ არის ბედნიერი, თუ ოჯახში ქალი არ უყვართ და თუ ქალი არ არის დაფასებული, იმ ოჯახს მომავალი არ გააჩნიათ. ეხლა შეხედეთ, რამდენი ოჯახი დაინგრა, რამდენი ქალი ცოლი გაშორდა ქმარს და პირიქით. რა თქმა უნდა, ეს მარტო მამაკაცების ბრალი არ არის, მაგრამ ყველა ღირსეული მამაკაცი დღევანდელ დღეს მაინც საკუთარ თავს დაუსვავს კითხვას, არის თუ არა ჩემი დედა ბედნიერი, არის თუ არა ჩემი ცოლი ბედნიერი ჩემთან ერთად და ჩემი შვილები არიან თუ არა ბედნიერები. აი ეს კითხვა ჩვენ ხშირად უნდა გვაწუხებდეს და განსაკუთრებით მაშინ, როცა არის დიდი ქართველი მანდილოსანი წმინდანების ხსენების დღე. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ დიდი მეფის ხსენებას, ყველა თამარს, ყველა მანდილოსანს შეგვეციოს ამ დიდებული მეფე ქალბატონის ხსენების დღე და ჩვენი ქვეყანა აღორძინდეს, გამტკიცდეს ისე როგორც დავითის დროს იყო, ისე როგორც თამარის დროს იყო, როგორც დიდი წმინდა მეფეების დროს იყო. მრავალს დაესწარით, უფალს ებარებოდეთ და იყავით ბედნიერი მანდილოსნები. ჩვენთან არის ღმერთი.